ჩემიტი იყო წასული ომში 7 დღე არ ვიცოდი სად იყო და მერე გამოჩნდა. მივედით იარაღი მოითხოვეთ მოდულის შენობაში და არ მოქცეს, არაო, ჯერ არ არის საჭირო. აი ანწუხელიძე ვაშკაცი ბიჭი იყო, გმირი იყო, მოკლეს, მაგრამ ისინი არავის არ ზოგავენ. არც ერთ ქვეყანაში. არსად არავის არ ზოგავენ და თუ რამე ცუდია, ყველაფერი შეუძლიათ რომ გააკეთონ და მაგანთან რანაირად შეიძლება ნორმალური ურთიერთობა, რა ვიცი. რა ვემონებით ნებაყოფლობით და გამოდის. ამოძირკვეს მთელი აფხაზეთი და ისა და ჩვენი ქვეყანა დააქციეს და რა მახსოვს მაგათგან, კაი არაფერი. არ უნდა იყოს ურთიერთობა, არ უნდა ეს არა. იმიტომ რომ დახოცეს ხალხი, დაოხრეს ყველაფერი და რა ურთიერთობა უნდა ეს არ უნდა. ნიკ იმიტომ ავირჩიეს და დავაძინეთ პარლამენტში უნდა მოაგვარონ თვითონ. ვის მოწოს რუსი? არავის. რა უნდა ვიფიქროთ, რა მაიმუნები არიან ეგენ და ეგარი. რა უნდა ვიფიქროთ? დაგვიბ და ისქნეს 20% დაგვართვეს. რუსეთს ემხრობა რა ჩვენი მთავრობა. რუსეთისკენ იწევს. მაგრამ მაგას ვერ მიაღწევენ ვერაფერს. ვერაფერს ვერ გახდებიან. ხალხი, ხალხია. ხალხმა მოინდომა და სულ დამთავრდება იქ. როგორ ჩამოვლენ ისე წავლენ. მთავრობა შეიძლება და მაგას გაუშვებენ. მაგას უყოლას გაუშვებენ. აი თქვენ დაიმახსოვრეთ. ძირწარ მომიდგენია. არ ფიქრობ მაგაზე, საუბრობთ რუსეთთან რა გვინდა ჩვენ ევროპაში ესე. იცირა პოლიტიკას არ მინდა უბრალოდ რაღაცა სხვანაირად გამომივიდეს. მე წინააღმდეგი არა რომ ეკონომიკური კავშირი ხელთან ქონდეს, მაგრამ სულ ერთ ქვეყანასთან ვიყოთ მიმბეული არ შეიძლება. მე საქართველო მინდა რომ დამოუკიდებელი იყოს. ევროპისკენ მინდა ეს გზა იყოს გახსნილი. შენ მეტი არაფერი არ მინდა. ურთიერთობა ცოტა გასარკვევია, ჩვენი გასარკვევი არ არის რა მაგათი, მაგრამ ომი საშინლად გვაგონდება. საშინლად. თბილისელი ბავშვები მორჩენ ჩემთან მთელი თვე სახლში ვერ. ვერ მიდიოდნენ და მოკლეთ რა. რამდენი რამეა მოსაგონარი, ჩემი მაზე მულიშვილი წაყვანილი საკალბასე ხორცებივით ეყარენ გორში და მოკლეთ, არ ვიცი, საშინელება იყო ეს ყველაფერი. უკვე ძალიან ბევრი აი ხა ბათუმში საშინელებაი. საშინელება, ყველაფერი აღებული აქვს მაგათ ხელში. დარჩებით ესე უსამსახურებოდ ალბათ და მე რეილაპარაკეთ რუსეთი. რა გახსოვთ ავგუსტის შესახებ? უი, მე ისეთი საშინელებები რომ რა ვიცი, გახსენებაც არ მინდა შვილო. საქართველოსა და რუსეთის ურთიერთობაზე მე რო ურთიერთობა გქონდეთ, არა ვარ წინააღმდეგი. იმიტომ რომ წლების მანძილზე რუსებთან ჩვენ მეგობრობდით და რა ვიცი, არაფერი ცუდი არ მახსოვს მე მაგათიდან. არა, არც კარგი, მაგრამ აი რო თქვა რომ ეხლა აი ცუდი, არც ცუდი არაფერი. არა, ეგ ახლა დამდვილად არ მომწონს. რო აი აქ რო დაფუძნდნენ საქართველოში აი ბიზნესი რო აქვს რაღაცა ეს აა აგისი ნამდვილად წინააღმდეგი ვარ და არ მომწონს ეს. მოდა 100 ლია ვერაფერი გახლა რა, ზედმეტი აქვს რა მაგათთან მეგობრობა. საჩი წაიდა ისაც აი რა ვერ გაიგებ ახლა ისე ძროება რა ვიცი აბა მე მგონი საჩი შეაფო ისინი თავიწონ იყო ჩვენთვის და გონემონ თავი რა სამხელა სიმწარე რა უბედურება მოსაჩენთან რა ვიცი აი გახსენებაც კი მიჭირს რა ვიცი დაძაბული სიტუაცია აქეთაც იქითაც იყვნენ შემოვიდნენ რას გვიშლია ხო არა არა მანდარა დუქშია ჩვენნაირი ხალხი არიან ესენი ზოგი მუშა, ზოგი თანამდებობა, სამსახური რაღაცა და ცოტა ხანს დაისვენებენ და ალბათ წავლენ. არ ვეჩხუბოთ, ტურისტად შეიძლება, მაგრამ მიწარო დაუთმოთ, რა ვიცი. მარტო ვიყავი და პანიკაში ვიყავი, მაგრამ მოასწარი ჩანთოს განზადება. ჩემები აქ იყვნენ და დაინახეს ეს რუსეთის. მე რუსი ვარ ფოთაშოთ. ფრიფრინავები. კონდიშნო ვარ ოფიც ვამბობ. აუცილებლად უნდა თავისუფლად გავხდეთ ჩვენ ყველას კაცო. ომისგან რო შორდება, ის შეიძლება რომ მოვეფეროთ. აი ზოგიერთი რო ჩამოდის და მარტო ფანდაბუდით ხარჯავს ფულს რესტორნებში, ეს უკვე ჩვენთვის არ არის მიღებული. არ მოგწონს. უნდა გქონდეს ისეთი როგორც ოკუპანტთან უნდა გქონდეს, ნუ ძლიფს გავყარეთ და ისე უკან შემოდიან და როგორ არ ცხოვრობდნენ, მაგ იმაზე მეტი ცხოვრობდნენ რუსები საქართველოში, ვიდრე ახლა შემოდიან. გაცილებით მეტი. არ მომწონს, მაგრამ რა ვქნა შვილო, რა არ მომწონს რა. უნდა ის ვქნათ? ვიომოთ თქვენი აზრით, კი ბატონო, შეგვიძლია? ვიომეთ ჩვენ რამოდენიმეჯერ. რო დაძაბონ იმის ხედავ ორივე მხრიდან, ოპოზიციის მხრიდანაც და პოზიციის მხრიდანაც.
წვინით უნდა აჯობოთ მეთქი გეუბნები ჭკუა უნდა გამოვიხენოთ ქართველებმა უნდა ვიყოთ ერთად დაგვინახო რომ ერთად ავარ და მე ვაჯობებ მე შეგვიძლია ვილაპარაკოთ ყველაფერი ისე არაფერი არა სუ ყველაფერი რაც კეთდება დღეს კეთდება რუსეთის სასარგებლოდ ერთი მხრიდანაც და მეორე მხრიდანაც არ გეგონოთ რომ რომელიმე რაი ყოველ შემთხვევაში მე ეგეთი შტაბის ტილება მაქვს.